მეცხვარეობა საქართველოში სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი ტრადიციული დარგია. სოფელ ზემო ალვანში ყველაზე ხმაურიანი თვე დაიწყო. თებერვალიდან მარტამდე თუში მეცხვარეების, სადგომებიდან ნერბებისა და ბატკნების ერთობლივი ხმიანობა განუწყვეტლივ ისმის. წელიწადის ამ დროს მეცხვარის რთული შრომა ფასდება და ფარას ახალი ბინადრები ემატება. ტრადიციული საქმიანობა მზის ამოსვლამდე გაღვიძებას და განუწყვეტლივ შრომას მოითხოვს. თუშური, დოლი და მეცხვარის საინტერესო საქმიანობა ნახეთ გიორგი ბაღანაშვილის და გიორგი შიაშვილის სპეციალურ რეპორტაჟში. წელიწადის 4 სეზონზე ნებისმიერ ამინჩი მეცხვარის დილა განთიადის დადგომასთან ერთად იწყება. მთელი ღამის უძილო მეცხვარეს 4 ფეხა მეგობრებიც მზად არიან ცხვრის ფარის დაცვა პატრონთან ერთად გააგრძელონ. მეცხვარეობა შრომატევადი საქმეა, მათ თითქმის 24 საათის განმავლობაში უწევთ მუშაობა. როგორც ზემო ალვანში ამბობენ, მწყემს სიფხიზლე მართებს, ფარას ყურადღება ღამის საათებშიც უნდა მიაქციოს. მზეცაზე რომ ამოიწერება, მეცხვარეს ფარა უკვე საძოვარზე უნდა ყავდეს გაშვებული. ფაქტიურად სუტკაში 24 საათი მუშაობა რა მეცხვარეობაში. დღესით ცხვრის გვერდზე ხარ აძოებ და ღამეს ყარაულობა უნდა. მითუმეტეს დოლის პერიოდში ბატკანი როა შენს უნდა უყარაულდა. ნახევარი ღამე არ გძინავს ან არა. ბატკას როა შენს მიხმარება უნდა, გაწმენდა უნდა, მოწოება უნდა და დაბინაება უნდა, რომ არ შესივდეს, ან გარეთ გააჩენს, შეგინ შეიყვან. და მეცხვარეობასაც შეეხება, ეს 30 წელი არ ცხვარში ვარ და papa ჩემი მეცხვარე იყო და თუშების პროფესია ეს არის. ის გავყევი და ვარ და ვარ 30 წელი. ახლა მეცხვარეებისთვის ყველაზე რთული და საპასუხისმგებლო პერიოდია. თებერვალში დოლი იწყება და დაახლოებით 20 დღის განმავლობაში გრძელდება. ამ ხნის მანძილზე მწყემს ხშირად ღამეების გათენებაც უწევს. ნერბისა და ბატკნის ურთიერთობა კი ერთობ საინტერესო ყოფილა. როგორც თუში მეცხვარეები ამბობენ, ასობით სულში დედაცხვარის საკუთარ ბატკანს ყოველგვარი სირთულის გარეშე ცნობს და მხოლოდ მას კვებავს რძით. მამალ ყუშს რო დაერევა სხვარში, მერე ხდება იმის ნერბო და ხუთ თვეს პლუს მინუს 5 დღე. 5 თვე უნდა სხვარი მაკობის პერიოდი არის 5 თვე. და 5 თვეს 5 დღე პლუს მინუს ესე დოლი იწყება და დაახლოებით ესე მოდის თებერვლის 15-ში. 10 დოლი. აი ახლა თებერვლის 10-ში იწყება დოლი. და სადღაცა 1 თვე გრძელდება რა, 1 თვეში უკვე ძალიან დამთავრდება დოლი. სუნს იმახსოვრებს და ხმას იმახსოვრებს და იმას არ შეიძლება უკვე თავის ის სხვა ბატკას არ მოაწუებს, არ მიუშვებს. მაგას ვაგაში დაჯილდოებულია მაგის ნიჭი აქვს. თუშური ცხვარი ეგ არის. ერთ დღეში მეცხვარეს ფეხით სულ მცირე 10-15 კილომეტრის გავლა უწევს. წყებსები პრობლემებზე საუბრობენ. მათი მთავარი გასაჭირი ახლა მთათუშეთიდან შირაქამდე ცხვრის გადასარეკი გზის და გამოსაზამთრებელ იალაღებზე ელემენტარული პირობების არარსებობა. დღეში გავდიოდი 10-15 კილომეტრს. აბა თეში ანგარიში შემდეგ გამოდის. კი და გამო რა ვიცი, აბა წლიდან წლამდე 1-4000 კილომეტრს გავდივართ რა. და არ არის პირობები არ არის, აი ტრასა არ არის. არაფერი დასასვენებელი არ არის, ცხვრის არო ცხვარი გააჩერო, აი ღამე რო გააჩერო ცხვარი და დადგე და მეორე დღეს გააგზავნო გზავნობა არ არის, ტრასა არ არსებობს. ამაზე არავინ არ აზრუნავს, არავინ არ აფიქრობს, აი საერთოდ რა ხდება მეცხვარეობაში, კაცისთვის არ აინტერესებს. საქართველოში ორი ჯიშის ცხვარია გავრცელებული, თუშური და იმერული. ხალხური სელექციის გზით თუშური ცხვარი მე-13 საუკუნიდან იწყებს ათვლას. როგორც ამბობენ, ეს ჯიში მეტად ამტანია, უძლებს გრძელ მანძილზე სიარულს. კარგი კვების პირობებში სწრაფად იმატებს წონაში და რაც მთავარია, მისი მატყლი ბზინვარია. თუშური ცხვრის ისტორია ძალიან ძველი საუკუნეებიდან მოდის. რამე თუ განძლია გძელმანძილზე სიარულისთვის, ჭიუხებში ძოვისთვის და კიდე ის ზღაპარის ცხვარი რომ ერთადერთი ცხვარია რომელიც 4 კუთხეს ავსებს. ერთ კუთხეში თვითონ, მეორე კუთხეში ბატკანი, მესამე კუთხეში მატყლი, მეოთხე კუთხეში ყველი. ერთადერთი ცხვარია რომელიც და ერთ-ერთი განსაკუთრებული ჯიშია თუშური ცხვარი.
მამაპაპურ ტრადიციას კი ნელ-ნელა ივიწყებენ. ზემო ალვანში ცხვარს სულ უფრო ცოტა ადამიანი ამრავლებს. ჩვენი რესპონდენტების განმარტებით მეცხვარეობა ახალგაზრდებს აღარ სურთ, რაც იმის ფიქრის საშუალებას აძლევთ, რომ შესაძლოა თუშური ცხვარი გადაშენების პირას დადგეს. ჩამოვილია ხოლმე თეთრი იყო მთელი კახეთის შირაქამდე, მოკლედ ფარაფარას აწყდებოდა. ზაფხულში სანთლით საძებარიან წველავი. წყლის წველა არ იციან, აღარ იციან თაობებმა. აი ძალიან ცოტანი არიან თუშებში, ვინც მართლა წველა იცის ცხვრის. მეცხვარეობა ძალიან ცოტანი მიზდებენ, იმიტომ რომ ცივილიზაციამ თავისი გააკეთა. თუშური მეცხვარეობა ნელ-ნელა ალბათ დაიკარგება. ეს კი ყველაფერი არ არის. სულ მალე მეცხვარის საინტერესო ერთ დღეს და მეტ დეტალს ტელეკომპანია გურჯაანის მიერ მომზადებულ ვრცელ გადაცემაში ნახავთ, რომელიც ამ წუთებშიც მონტაჟის პროცესშია.